არხის გენერალური სპონსორია Total 100. დღეს ჩვენი ვიდეო შეეხება ზაფხულის დასასრულს. მაგრამ იქამდე სანამ მაგ ადგილამდე მივიდოდით, სადაც ვაფშე არ ნაყოფილიყავით. მცდარი შესახვევი რომ არის, ხომ ისეთ საშენლებათა ფილმი. ექვსა ჩვენ გადავა. მე რო აი ამ მსგავსი შინაარსის იყო. დადო, ამოჭენ, ამოჭენ, დადო, დადო, დადო. ეს მოდოსფეროა, მოგესალმებით. მოგესალმებით, მეგობრებო. არხის გენერალური სპონსორია Total 100. დღეს ჩვენი ვიდეო შეეხება ზაფხულის დასასრულს. და განვიხილავთ თუ რა გზა განვლეთ ზაფხულის მანძილზე. რამდენი თავგადასავალი გადაგვხვდა, რამდენი სახალისო მომენტი, როგორ განვითარდით ჩვენ თვითონაც. რამდენი ახალი არხის, რა თქმა უნდა, კი ბატონო, რამდენი ახალი ბაიკერი, რაიდერი, მეგობარი შევიძინეთ. დავიწყოთ აი ყველაზე ცუდით რა. აი ჩვენი გასვლები იყო თუ რაც იყო ყველაზე ცუდი რა შეგვეთქვა. ჩემთან მარტივია მაგის თქმა, მე რა შემემთხვა ყველაზე ცუდი იყო, რომ აი იქ რო ვიყავით წასულები რაბატში. ხო, ეგ ვიდეო ისაც არ გთანახი უყურეთ. გაუღონე დისკი გზაში და ესე დაურჩით, მაგრამ იქამდე სანამ მაგ ადგილამდე მივიდოდით, სადაც ვაფშე არ ნაყოფილიყავით. იდეაში. ხო, იდეაში და ვიღაც ვიღაცების მე რა შეშვა, ანუ Google Map-მა აურია და წავიყვანა სადღაც დასაკარგავში. ანუ მცდარი შესახვევი რომ არის, ხო, ისეთ საშენლებათა ფილმი 4 სერია თუ 5 სერია არის. აი მსგავსი მე ხსა ჩვენ გადავა. მე რო აი მსგავსი შინაარსის იყო, ხო რა თქმა უნდა, არავის არავინ არ შეუჭამია ოღონდ. იმ მომენტში მართლა ძალიან ცუდი იყო, იმიტომ რომ არა და არ მთავრდებოდა ეს ცუდი გზა და როცა მეგონა რომ გავევედით გზაზე და სამშვიდობოზე, ძალიან ცუდი თვალებით 3-4 კაცი იდგა ბირჟაზე მარტო, ოღონდ სახლები გადამწვარი იყო ყველაფერი, არაფერი შუკი არ ანათებდა. ყველაზე კარგი მანქანა 06 იდგა. ერთი მანქანა იყო ისიც და ისიც კიდევ როგორ გქონდა რომ გზაზე ჩამოვედით და დავეშვებოდი ჩვეულებრივად გავაგზავნებდით გზას, სამწუხაროდ ნაგზალარი გამოდგა. ნაგზალი. ეგ ძალიან ისეთი ის იყო რა, ანუ ისეთ გზაზე ვიარეთ, სადაც ალბათ ენდუროებითაც გაუჭირდებათ სიარული. ხო, მაგრამ ეხლა გახსენე. ხო, ეხლა ძალიან ისე და სხვათა შორის გამოუწერე მას შემდეგ ისეთ რაღაცები, რაც რომინც ობი საკილე ჩავრჩე. სად მე ეგრე ღმერთო, მაგრამ მაინც რო ჩავრჩეთ, რო არ შეგვციდეს ის გზით გამოწერა, ხო ეს თერმო ისინი რა კალკასავით არ უნდა მოიფარო. ეს შეშარა უგვიდოდა მაშ ხო ის რო ტეხავდით ხმელებს და როგორ იმოშებოდით. მაგისთვის გამოწერე ეს ხელის ხერხი რო არ ტროსი რო არ და ასე რო ხერხავს და ეგეთ რაღაცები. და ხო და ვიყიდათ კიდე ელექტრონასოსი. და ეს რა ქვია აწი რო სადმე რო გავარტხოლმე ზედმეტად ერთ დისკსაც ჩავაგდებთ საბურავთან ერთად. ხო, საც ჩავაგდებთ ოღონდ არ ვიცით, მაგრამ ჩავაგდებთ. იმედია ისე განვითარდება არხი თქვენი გვერდში დგომით მეგობრებო, რომ მინიმუმ 1F40 არა, მამკა ისე გამოხედა, კარგი. ერთი მინიმუმ ერთი ვრანგლერი გამოგყვება რაიდებს. ხო, არა, საბოლოოდ მართლა რო თქვა, ძალიან ისე ნაყოფიერად ჩაიარა ჩვენმა ზაფხულმა რა. და ვიტყოდი რომ ზოგადად მოტოსფეროს არა არხის, არამედ იმ კონკრეტულად მოტოსფეროსთვისაც ძალიან ესეთი დახუნძრული ზაფხული იყო რა. კიდე ერთი კიდე პლუსი რაც არის, ფიქრობ ერთი მაცადე. ერთი პლუსი კიდე რაც არის, ფიქრობ რომ რავი, ეგ თქვენ შეაფასეთ, მაგრამ ჩემი გადმოსახედიდანაც რომ ვიფიქრო ცოტა ჩვენც ასე თუ ისე კარგად შევიტანეთ წვრილი მოტო კულტურის განვითარებაში საქართველოში. კი, სადაც ვიყავით გასულები, მე ძალიან ბევრი მომითხრა რომ აი თქვენ ვიდეოს მე იქ გავედით. კი და სხვათა შორის არ დამავიწყდება კიდევ ერთი მომენტი, რომელიც იყო რაბატში. ის ბავშვი რომ მოვიდა და იცნობთ რა. როგორ ხარო და ირონად გადაიღეს ჩემთან ფოტო. მე ყველაზე კარგი რაც მოხდა ჩემი გადმოსახედიდან არის ის რომ ჩვენი გენერალური სპონსორი გახდა Total 100. მოგეხსენებათ. ძალიან ეხმარება არხის განვითარებაში. კი, ძალიან გვეხმარება არხის განვითარებაში და ასევე ახაც შეგახსენებთ, რომ ყოველ ვიდეოს ბოლოს თამაშდება საწვავი, Total 100-ის პრემიუმის საწვავი. ამიტომ მეგობრებო, იაქტიურეთ ყოველთვის, არ გამოგჩეთ ვიდეოები, გათამაშებთ წესებ კი მარტივი არის, უნდა ქონდეთ გამოწერილი ჩვენი YouTube არხი, Total 100-ის Facebook გვერდი და ყოველ ბოლო ვიდეოზე უნდა ქონდეთ ნებისმიერ სახის კომენტარი დაწერილი. ო ჩვენი არხის გარდა ამ ზაფხულს ძალიან ბევრმა დაიწყო YouTube არხის კეთება მოტოციკლეტების სფეროში. წარმატებები ჭებო ყველას. კი, წარმატებები ყველას. ძალიან კარგი არის განვითარებისთვის, ამ სფეროს განვითარებისთვის ძალიან კარგი არის.
და რა ვიცი, უფრო მეტი და მეტი, რაც მეტი იქნება, უკეთესი, რაც მეტი ჯანსაღი კონკურენტი ესე დავარქვათ უბრალოდ, თორე არავინ ერთმანეთს კონკურენტები არ ვართ რეალურად. ვინც მოტოსამყაროში გარკვეულები ხართ ასე თუ ისე, ნუ გეცოდინებათ, რომ წელს არ უნდა ჩატარებულიყო წრიული რბოლა და დრაგი, თუმცა ტრანსპორტერ ბაიკერს კლუბის დახმარებით ეს ყველაფერი განხორციელდა, რაც ძალიან კარგი არის. დარჩენილია წინ კიდევ ერთი წრიული და ერთი დრაგი არის დარჩენილი, კი ბატონო. ერთ-ერთი ეტაპია დარჩენილი. ხო, წარმატებას უსურვებ ბიჭებს. სექტემბერ 29 სექტემბერს იქნება წრიული რბოლა. გელოდებით ყველას ტრეკზე უგულ შემატკივროთ და მოტივაცია მიცეთ ბიჭებს. ბევრი მოგზაურეთ მართლა რა და ძალიან დიდი გამოცდილი ვარ. ბევრი ისეთი ადგილი ვნახე მე პირადად, სადაც ნამყოფი არ ვიყავი რა, ეხა შეიძლება ყველაფერი არის გადაგვიღია, სადაც წასულები ვიყავით, მაგრამ ნუ აი ამ საშუალებას იცოდივია. ხო, ბაიკი რა, რომ სადღაც წახვი და იმოგზაურო ის ადგილები ნახო, სადაც ნუ აქამდე ნამყოფი არ იყავი, აღმოაჩინო რაღაც ადგილები და ეს ყველაფერი ამზაფხულ ჩვენ გამოვცადეთ და ძალიან ბევრი ვიარეთ, რასაც ქვია, ძალიან დიდი რაიდები გქონდა. ჯამში ალბათ მაქსიმუმ ერთი 80 კილომეტრამდე მაინც გავივლიდეთ რა მთელი ზაფხულის მანძილზე. მარშრუტი ჩავდებით ხოლმე იქამდე. კარგი ფაქტია რა და ზოგადად ყველას მოუწოდებ რომ მეტი ვიმოგზაუროთ ჩვენ ქვეყანაში და უფრო კარგად გავიცნოთ ჩვენი ქვეყანა. მაგრამ ასევე გეტყვით იმასაც, რომ როგორც ძალიან ხშირად ვამბობთ სხვა ვიდეოებში, კიდევ გავიმეორებ, სანამ დიდ რაიდებზე წახვალთ, ვინც დამწყები ხართ, გააკეთეთ მოკლე რაიდები. თუნდაც ერთდღიანი დილას წახვიდეთ და აღმოსავლუნდეთ უკან. შეარჩიეთ შედარებით მარტივი გზა, მიიღეთ გამოცდილება, ბევრი-ბევრი სიარული გჭირდებათ ამისთვის, ასევე შეგიძლიათ ახვიდეთ ტრეკზე. უყურეთ ჩვენს ვიდეოებს, რომ გაიგოთ სხვა და ასევე შეგიძლიათ ახვიდეთ ტრეკზე. ტრეკზე ვარჯიშოთ, იქ ძალიან ბევრს საინტერესო პიროვნებას გაიცნობთ, პროფესიონალურ მრბოლელებს და ისინს დაგეხმარებიან, რა თქმა უნდა. ძალიან სასიამოვნოა ასევე ის ფაქტიც, რომ წელს განსაკუთრებით იმატა მოტოციკლეტების რაოდენობა ქალაქებში. ძალიან კარგია მართლა, რომ ხალხი მიხვდა და გადმოდის ორ თვლიან ტრანსპორტზე, თუმცა ნუ თქონდა რომ ყველაფერს ორი მხარე აქვს, სასიამოვნოა ერთის მხრივ, მაგრამ მეორეს მხრივ ძალიან საფრთხილო არის და კიდევ ერთხელ სიფრთხილისკენ მინდა მოუწოდო ყველა დამწყებ რაიდერს, იმიტომ რომ ბაიკების რაოდენობასთან ერთად გაიზარდა ასევე ავარიების და უბედური შემთხვევების მანჩვენებელიც, რაც ძალიან ცუდია, ამიტომ რავი, კარგი იქნება თუ ნაბიჯ-ნაბიჯ მიყვებით განვითარებას, არ ვიჩქარებთ, არსად არ გვეჩქარება. როცა ზაფხულის შეჯამებაზე ვსაუბრობთ, არ შეიძლება არ ვახსენოთ ის, რომ ეს ზაფხული ძალიან სასიამოვნოდ დამთავრდა და სასიამოვნო სიახლით დამთავრდა ჩვენთვის. პირველი სექტემბრიდან შეგვიძლია რომ ვიმოძრაოთ ავტობუსის ზოლშიც. ბასლაინებს შევეხეთ და ავხსნათ ბარემ 1-2 სიტყვით როგორ უნდა ვიმოქმედოთ და როგორ ვიმოძრაოთ ბასლაინში. იმ ბასლაინებში, სადაც მოძრაობის საპირისპიროდ მოძრაობს სამაშუტო ტაქსი ან ავტობუსი, მოძრაობა არ შეგვიძლია. ეგეთი მახსენდება თბილისში ჭავჭავაძეზე და ორთაჭალაში აბანო თუ ბანი მახსენდება, იმიტომ რომ მე ძალიან ხშირად გადავსულვარ ბანდ მივლია, სკუტერებიც მინახავს და მოკლედ მაგ ადგილებში არ შეგვიძლია მოძრაობა. ასევე გავითვალისწინოთ ისიც, რომ სადაც უწყვეტი ზოლი არ არის ავტობუსის ზოლის, იქ გადასვლა გადმოსვლა რა თქმა უნდა რომ თუ კამერა დაგვაფიქსირებს, ჯარიმას დაგვიწერენ. თხოვნით მინდა მოგმართოთ, რომ ბასლაინებში არ ვიმოძრაოთ ასებით, 200-ით და 300-ით, ადეკვატური სიჩქარით ვიმოძრაოთ და ნუ გავხდით სანანებელს იმას, რომ ეს გადაწყვეტილება მივიდა იმ კონდიციამდე, რომ დაგუშვეს და შეგვიძლია ვიმოძრაოთ თავისუფლად და ის რისკი აღარ გავუწიოთ, რომ მანქანებში ვიძრომიალოთ. ასევე კარგს გავიხსენებდი კიდევ აი აბას თუმანში, გადავდიში რაბათში რომ ვიყავით. სასტუმრო სახელი სამწუხარო დამოვიწყდა, მაგრამ ძალიან კარგი ხალხი იყო მოკლედ. და სხვათა შორის არამხოლოდ ბაიკერები, ზოგადად ჩვეულებრივი საქართველოს მოქალაქეები ძალიან ბევრი გავიცანით, ძალიან კარგი პიროვნებები არიან. სხვადასხვა კუთხეში ვიყავით, გავიცანით იქაურ სხვადასხვა კულტურას, რაღაც ბევრი რაღაცები ახალი გავიგეთ. ხო, რაც მოგზაურობის შეგვიცოდი. და მე კიდევ მოგეხსენებათ, არც ისე კერად საერთოდ არ გამოცდილი რაიდერი არ ვიყავი, მაგრამ ამ სევლების დროს და რაიდებზე შედარებით უფრო დავიხვეწე. იმიტომ რომ თუ გავიხსენებთ სიონის რაიდს, როდესაც სიონზე წავედით, ვიღაცის ღობიში, არა, ვიღაცის ეზოში კინაღამ შევედი. ესტუმრა? ესტუმრე და უპატიჟებლად. მე გავიხსენებდი ყაზბეგში მოგზაურობას. იმიტომ რომ კიდე წავიდოდი დიდი სიამოვნებით. იშვიათად ხარმაკეთ ვერ ნახულობ მაკუთხეს და
ისევ წავიდოდი კაზბექში დიდი სიამოვნებით, ახლაც წავიდოდი, უბრალოდ თუ შეგიძლიათ რომ კომენტარებში დაგვიწეროთ რომ გაიმეორეთ ყაზბეგის ვიდეო. ძალიან ბევრმა რომ მოითხოვოთ, რომ მერე ვიტყვი რომ მოთხოვნა ამეთქი და ისევ წავალთ ყაზბეგში და იქ გადავიღებთ. ძალიან გთხოვთ. ასევე კიდევ მეგობრებო, ერთს დავამატებ რომ ყოველ ვიდეოს ბოლოს შეგიძლიათ დააკომენტაროთ თუ რა თემის განხილვა გსურთ, რა თემა გაინტერესებთ, რომ შემდეგ მაქსიმალურად ვეცდებით რომ ადეკვატური პასუხები გაქცეთ თქვენს კითხვებზე. ძალიან კარგი ვიდეო გადავიღოთ იმ თემატიკაზე, რომელიც თქვენ გენდომებათ და დაგაინტერესებთ. ამ ვიდეოთი მინდა რომ მოკითხვა გადავწე უნისეს, როგორც თონის ამერიკაში არის და რავი, სამნი ვიყავით, ეხა ორნი დავრჩით და აქედან მოვიკითხავთ ონოს, ონო როგორ ხარ? მეუბნება, ჩვენი ვიდეო დასასრულს მოახლოვ და იმისაც რომ არ გამოგჩეთ შემდეგი ვიდეოები და ძალიან ძალიან ბევრი საინტერესო ეპიზოდი. გათამაშებებით. გათამაშებებით, გრანდიოზულობებით, ასევე ექსკლუზივებით. ექსკლუზივებით, რა თქმა უნდა. ა და ერთი კიდე რასაც ვიტყოდი რა, მოდი ესე ვიტყვი რომ რეალურად თავს არ ვიქებ, მაგრამ ფაქტი არის და ფაქტი რაც არის, ანუ ზოგადად არც თავისქება არის, არც ტრაბახი არაფერი. ერთ-ერთი საუკეთესო კონტენტი არის ჩვენი, როგორც ხარისხით, ისე ინფორმაციულობით და სამწუხარო არის, მართლა გულიწყდება რაღაც მხრივ, რომ არ აყავს ბევრი მაყურებელი. იმ უაზრო მაყურებელს მე მირჩევნია რომ 10000-ს, მაგრამ 1000-ს ყავდა სერიოზული და ისეთი მაყურებელი, როგორც ჩვენ ყავდა. მე მინდა რომ ჩვენს მაყურებელს ძალიან დიდი სიყვარულით აქედან მოკითხვა და განსაკუთრებით ერთგულ მაყურებელს, იმიტომ რომ დანაკვირვები ვარ, არის რამდენიმე ათეული პიროვნება, რომელიც ხო, ბევრი გავიცანით კიდევაც, რომელიც მუდმივად ყველა ვიდეოს თავიდან ბოლომდე უყურებენ. მოკლედ მეგობრებო, ტრადიციულად ჩვენ ვიდეოს დასასრულს მიუახლოვდა. იმისაც რომ არ გამოგჩეთ შემდეგი ვიდეოები და ძალიან ბევრი საინტერესო ეპიზოდი, საინტერესო ინფორმაცია, საინტერესო და ძალიან მაგარი გრანდიოზული გათამაშება, ყოველ ვიდეოს ბოლოს თამაშდება ტოტალ 100 საწვავი. ამიტომ მიაქტიურეთ, გათამაშების წესები კი ძალიან მარტივია, უნდა ქონდეთ გამოწერილი ჩვენი YouTube არხი, ტოტალ 100-ის Facebook გვერდი და ლაიქებული, მანდ ყოველ ხუთშაბათს იდება ახალი ვიდეო და იმ ვიდეოზე უნდა ქონდეთ რაიმე სახის კომენტარი. და მომდენო 4 შაბათს ან 5 შაბათს იქნება Facebook Live-ის მეშვეობით გათამაშება. ამიტომ გამოიწერეთ მეგობრებო არხი, არინანებ დამიჯერეთ. მშვიდობიანი რაიდი ყველას, მომავალ 5 შაბათამდე. ბაიკზე იჯექი და საჭე რანგლერის მარტემით, რა ქვია, ტროსებით. დავი. სე. იაკ. პანჯი. მინდა რუც. ჩვენი. ანზერო, თუბეში. პარტ. ეცაცხელია ბიჭო. ეზოს განათება სად ნახე? ეჯეთავს მაგრამ მოგანა კაქტუსები, რომელიც ომის აქციდან გადავარდეს, აქედან მე ეჩვევა დაჭვლეტას. მე ცოლიანი ვარ, მაგრამ ეს ბეჭედი ძრება ხოლმე რომ ისოდეთ. სიყვარულო მამუკან მაიძულა. თქვი ახლა. ფული მამუკა გამოვა შეჯიბრებებზე. ვეცდებით ყორშო. არა, არ ეცდება, აუცილებლად გამოვა. კამერით ხელში ირბენს. ამზადეს აღნიშნ ამ კანტუს გადაგარტყო თავში. 50 80 სანტიმეტრით მაღალია ჩემზე. მაგრამ მაგჩილს არ გულისხმო და არც არასდროს არ მახსენებს. ამოჭენ, დათო. ო, ანუ ვაშინ, ვაშინ 50-ლა და ვაგე.